საღამოშვიდებისა ყველას მეგობრებო და ქალბატონებო და ბატონებო. ალბათ ძალიან გაინტერესებთ ჩემი აზრი ივანიშვილთან დაკავშირებით და მაგაზე შემოგიერთდით ახლა დღეს. გელოდებით, შემომიერთდით. ერთ რამეს მოგასმენინებთ, სადაც ივანიშვილი ასეთ რამეს საუბრობს. Let's go. ნებისმიერი გადაწყვეტილებას ვიმოლოდ იმისთვის, რომ ჩემი თანხები იქნება როგორმე დამებრუნო. Და არა ის, რომ ჩემ ქვეყანას რაღაც სიკეთე განვითარდეს. ნებისმიერი გადაწყვეტილებას ვიმოლოდ იმისთვის, რომ ჩემი თანხები იქნება როგორმე დამებრუნო. Და არა ის, რომ ჩემ ქვეყანას რაღაც სიკეთე განვითარდეს. განვითარდეს. ნებისმიერი და საინტერესო რა არის იცი? ამას მოყვა მერე კომენტარები, ეს არის კონტექსტიდან ამოკლეჯილი. სირცხვილია ბოლოს და ბოლოს ამდენი გადაკვეთა რა უბედურება, გადაკეთება რა უბედურება. ვერ ხვდებით რომ ეს სიტყვები კონტექსტიდან ამოკლეჯილი? გადაცემას რომ უყუროთ ჯობია და გაიგოთ რა თქვა სინამდვილეში. არ უთქვია ასეთი გაგებით და ნუ პირო პროვოკატორობ. შენ იმდენი აღმოჩენები გაქვს, გასაკეთებელი ეგეც გიყოფა. მეც დაისვენე, შენც დაისვენე, ჩვენც დაგვასვენე. ამოჭრილია სინამდვილეში სულ სხვა რამეს ამბობს და ასე შემდეგ, მეგობრებო, რა. თავიდან ბოლომდე უყურე რაც თქვა და არა ვინმე და იცით რა არის, მეგობრებო, ეს ტყუილებში რომ გყავთ, იუნსებში ხალხი იმიტომ გაასხით ოპოზიციამ. იცით რა არის, მეგობრებო, აი ეს რაც არ უნდა კონტექსტიდან ამოჭრილი იყოს, ხო, ეს სიტყვები რა. ნახეთ. ნებისმიერი გადაწყვეტილებას ვიმოლოდ იმისთვის, რომ ჩემი თანხები იქნება როგორმე დამებრუნო. თანხები. და არა ის, რომ ჩემ ქვეყანას რაღაც სიკეთე განვითარდეს. იცით რა არის, აი რაც არ უნდა კონტექსტიდან ამოგლეჩილი იყოს ეს სიტყვები რა. ნებისმიერ გადაწყვეტილებას ვღებულობ იმისთვის, რომ მე ჩემი თანხები დამიბრუნონ. კაცი ამბობს რა. და არა იმისთვის, რომ ჩემ ქვეყანას რამე სიკეთე განუვითარდეს. რაც თქვა, ენამ ამხილა. გესმით? სულ ერთია რა კონტექსტში თქვა ეს. აი სულ ერთია. ამან უკვე თქვა. ეს სიტყვებია და სიტყვებს ძალა აქვს. აი ეხლა ეს რომც არ ეთქვა, მეგობრებო, რა. აი ეს ამბავი რომ არც მოესმინა ჩემს კურსს. ადამიანი, რომელიც არის მილიარდელი, ხო? მილიარდელების სიაში შედის. და აქვს ერთი პატარა ბავარიის ხელა ქვეყანა. ამ ხელა საბადოებით, ამ ხელა რესურსებით, ამ ხელა პოტენციალით. და ეს ადამიანი ჩვენ ვერაფერს ვერ გშველის. აი სიტყვებს ამართლებს, რომელიც თუ გინდა კონტექსტიდან ამოკლეჩილი იყოს. აი მოისმინეთ. ნებისმიერი გადაწყვეტილებას ვიმოლოდ იმისთვის, რომ ჩემი თანხები იქნება როგორმე დამებრუნო. და არა ის, რომ ჩემ ქვეყანას რაღაც სიკეთე განვითარდეს. ნებისმიერი გადაწყვეტილებას ვიმოლოდ იმისთვის, რომ ჩემი თანხები იქნება როგორმე დამებრუნო. და არა ის, რომ ჩემ ქვეყანას რაღაც სიკეთე განვითარდეს. ნებისმიერი გადაწყვეტილებას გესმით? არა იმისთვის, რომ რამე ჩემს ქვეყანას სიკეთე განუვითარდეს. აი ეს ამართლებს თავის სიტყვებს, მეგობრებო. აი 10 წელი გავიდა თუ რამდენი, 11 წელი გავიდა თუ რამდენი წელი გავიდა, მას მერე რაც ხელისუფლებაში მილიარდელი ოლიგარქი მოსული. რა გააკეთა იმის გარდა, რომ ისა მთების აშენება დაიწყო თავისი სოროს გასაკეთებლად და სოლარ პანელები განავითარა თავისი საბადოების, თავის ფულის გასამდიდრებლად და გაგვიყიდა ქვეყნის ტერიტორიები და აი რა მითხარით რა? რაიმე ისეთი რა გააკეთა ამ ხელისუფლებამ, რომ საქართველოს სიკეთე მიჰმადლა? ესე იგი 99% ბანკების ვალებში ხრჩობა, 50% საქართველოდან გარეთ არის გაცვენილი და წასული. ესე იგი მთელი მიწა წყლები რაც გვაქვს ჩვენ ეკლესიას მიყიდა,
Absolut, განადგურების პროცესშია, განადგურებული, განადგურებულია საქართველო პრინციპში თავიდან ბოლომდე. Და აი ამ კაცის ეს სიტყვები ამართლდება რა. Რაც არ უნდა კონტექსტიდან ამოგლეჯილი იყოს. Ეხა ის პირადში ბუნჩულა, ცუნჩულა, ცუნცულა, ფანცულა არ მაინტერესებს რა. Თვითონ თავის მოვიდა თავისი ფულები დაიბრუნა უკან, რაც ივანიშვილის სააკაშვილმა ააგლიჯა და წაგლეჯას ცდილობდა, კარგად დაიბრუნა უკან თავისი ფულები და საქართველოს იმენა მიაფურთხა რა, ფეხზე მკიდი ხართო რა. ჯერ ეგ ერთიც ბიჭები არიან, ჩვენი ბიჭები არიან, ახალგაზრდები თუ უკვე ბებრები თუ რა ვიცი, ბეტადონია თუ რაღაც ნარკოტიკების ის რომ არის. ადან ბეზ წერტილზე რომ მიდიხარ და ბედანა წერტილში და ხან ბორჯომში არიან და ხან იქ არიან ბათუმში და ხან ეს ბიჭები დადიან და აქეთ იქით ოღონდაც ეს ნარკოტიკები მიიღონ. ნაგაგვი ნარკომანა. ქალები საზღვარგარეთ წავიდნენ, საქართველოში დარჩნენ ილიას მონები. და არა მართლებს? ჩემს ქვეყანასო გესმის? ჩემს ქვეყანას, თავისი ქვეყანა. მიიჩნევს თავის ქვეყანას საქართველოს, კი? თავის ქვეყანად მიიჩნევს საქართველოს, დიახ. ამიტომაც შეისყიდა ისეთი ადგილები, სადაც თავისი ფულის საბადოები გააშენა. ოქროს საბადო აგერ გადის ჩვენიდან ოქრო და ჩვენ რა, ბებია ჩვენისა. ტურიზმი და ჩვენ რა, ბებია ჩვენისა. ესე იგი, ყველაფერი, რაც რესურსია საქართველოში, რაც რესურსულია ტურისტისგან, თუ შემოდის, მიდის ილღაზას ჯიბეში, საპატრიარქოს ჯიბეში, საპატრიარქო ღმერთმა იცის რა რეებს აფინანსებს ამ ფულებით. აგერ გამოვიდა კაცი და თქვა, რომ დისკოტეკა დააფინანსაო, დისკოტეკა კი არა, და ის რომ გაიმართა მთელი ალღუმი რომ გაიმართა, რა ერქვა მაგ ფესტივალს, არ ვიცი რაღაცა რომ გაიმართა რა, მოკლედ ერთი სოდომ გამარული ფესტივალი რომ გაიმართა, ზუსტად საპატრიარქოს დაფინანსებული რა იყო. ღმერთმა იცის, საპატრიარქო ესეთ რაღაცებს აფინანსებს, მაგრამ ეკლესია მონასტრებს აშენებინებს საწყალ ქვრივ ქალებს და ჩვეულებრივ გაჭირებულ ხალხს, ეგ არაფერი. ანუ იქ რომ აღლა ეხლა მუხათგორჩი რომ აშენებს მეუფე სერაფიმე, ტიტულარული მეუფე სერაფიმე ეკლესიას, ყველა ანუ თანხები, რომელიც ჩემ ძმას ვკითხე, რომ მეთქი საპატრიარქო რატო არაფრით არ გაფინანსებთ, მეთქი ამ საწყალ ხალხს რო არ უყურებდეთ ხელებში, თქო, და საპატრიარქო არ არის ვალდებული ჩვენ დაგოფინანსოსო ეკლესიის მშენებლობაშიო, გესმით ხალხო? მაგრამ საპატრიარქო ვალდებულია, ესე იგი, დააფინანსოს ბიზნესები, როგორიც არის სნოსწყალი, როგორიც არის ბორჯომი კი არა და კოკა-კოლა, როგორიც არის ესე თუ ის, სადაც ფული შემოდის ის. მოკლედ ერთი სიტყვით რა, ერთი სიტყვით, მაგრად ვაჭრების ხელში ვართ ქართველები. აგერ გამოჩნდა არჩევნებზე, რაც შეუძლიათ ქართველებს. გაუყალბეს ცხვირწირა არჩევნები და არაფრის წრაკი არ აქვთ ქართველებს უკვე, რომ ან ხმა მოიღონ, ან კი აგერ პირიქით მადლობლები არიან, რომ ოცნება გავიდა ისევა და იცით რა არის ხალხო? ხალხი რასაც ირჩევს, აი იმას იმსახურებთ რა, მართლა მაგას იმსახურებთ. აი თუ რამეში მეცოდებოდეთ, დედას ფიცავა რა. Tu rameși მეცოდებოდეთ რა, რასაც იმსახურებთ, იმას იღებთ რა. Ai რას სახელმწიფოსაც იმსახურებთ, რასულიერებაც გაქვთ, იმას იღებთ. Ai ის სახელმწიფო ხარ, გაქვთ და ის ცხოვრება გაქვთ. Მონები ხართ, მონები. Თუნდაც თუ გინდ ბანკის და გინდ ილღაზასი, მონები ხართ. Ai პირდაპირ გეუბნებით რა, უკვე არ მაინტერესებს ვინასი ფიქრებს ჩემზე და საერთოდ არც არასდროს არ მაინტერესებს და
vin ras picrop chemzera, me geubnebit gamkhelt. Tkuen gaigebt an ar gaigebt. An ukan momibrunebt da saertod ga rakve magas tavis gamosorebas arecdebit, an kide miigebt chem sitqobs da daiqebt kmedebas. Monebi khart ra, magari monebi khart. Sulierat, da fizicurat, da astralurat, da qvelanairat monebi khart ro itsodet ra. Ai როგორ არ მაინტერესებს ახლა მე რას მომაწერთ იცი? Საერთოდ რას მომაწერთ? Მე დავინახე უკვე რაც ხართ. Რომ თქვენ აბსოლუტურად მონები ხართ. Გინდა ჯადოქრობით და გინდა ისე თავისთავად ნებით. Მაგას მნიშვნელობა აღარ აქვს უკვე რა. Მე ვხედავ რომ თქვენ ხართ აბსოლუტურ, აი აბსოლუტურ მონობაში და თავს ვერ დაიხსნით თქვენ და ნურს ნურავის ელოდებით რომ ვინმე დაგიხსნით თქვენ ამ მონობიდან მოსე და ნოსე აღარ არსებობს ეხლა ყველამ თავისი თავი თვითონ უნდა იხსნას იმიტომ რომ ქრისტემ დაუბარა შენ უნდა გახდეთ ჩემნაი და ქრისტემ თავისთავად თვითონ იხსნა ქრისტემ მოსეს არ დალოდებია და ელიას და იმის გამოჩენას ენოქის გამოჩენას ქრისტემ თავისთავად თვითონ იხსნა ამიტომ თქვენან იხსნით თქვენ თავებს ან ვერ იხსნით თქვენ თავებს, ან ხართ მონები, ან არ ხართ მონები. Მე ხედავთ რომ მონები ხართ სულყვანი რა. Აბსოლუტურად სულყვა მონები ხართ. Იცით რატომ? Აი ამ კაცის ამ სიტყვებს რომ ამართლებთ რომ ეს კონტექსტიდან ამოჭრილიაო და იმას არ უყურებთ სახელმწიფოში რა ხდება და მართლა ამას რო ასურულებს კაცი რასაც ამბობს აი აქ რაც არა კონტექსტიდან ამოჭრილი იყოს ხო? ეკლესია მაგერ წინვალე გიორგის შერაცხა და დავით აღმაშენებლად შერაცხა ეს კაცი რომელიც ამბობს რომ ჩემი ქვეყანა ფეხზე მკიდიაო მე ჩემი ფულები მაინტერესებსო აი ასეთ ადამიანს თქვენ რო გიორგი ბრწყინვალეს უწოდებთ და ასეთ ადამიანს რომ თქვენ ამართლებთ რომ ეს კონტექსტიდან ამოჭრილიაო გესმით რომც არ თქვას და ბლურო იყოს და საერთოდ მუნჯირო იყოს აი ამას ამართლებს ზუსტად რა სიტყვებსაც იძახის აქ რა ეხლა რაც კიდე ის მიწოდეთ რომ მე მაგრად დავიღალე თქვენი აიმით არ ვიცი მოტივაციით ხო მოტივაციით. Მოტივაცია არა კვატი. Კარგით რა ხალხო, მართლა მაგრა დავიღალე უკვე. Დედას ფიცავ, არა, აი ორჯერ დავიფიცე დღეს დედა, არ ვიფიცები, საერთოდ დაფიცება არ მიყვარს რა. თქვენი საშველი თუ იყოს, ამასაც უნდა ხავთ რა. Მართლა გეუბნებით რა. Თქვენ ვერ იყენებთ თქვენს ძალა უფლებებს ვერ იყენებთ. Იმიტომ რომ დაგადამბლავეს. Თუ გინდ საპატრიარქომ, თუ გინდ აი ამათმა. Აი ამ კაცის წარმომადგენლობამ. Და ბანკებს კიდე საკუთარი ხელებით ის რომ დაგეზარათ ხელშეკრულების წაკითხვა და მოუწერეთ ხელი ყველამ თავისი ნებით გადაეცით თქვენი საკუთარი თავი მონად. აბა მეტი რაღა გითხრათ ახლა, მეტი მხელა მე არ შემიძლია რა. Მე ვერ მოვალ ყველასთან და ვერ გადაგიღებთ ფილმს თუ რაში დაუშვით შეცდომა. Ფილმების გადაღება უკვე გვიანია, დრო ისე სწრაფად დაჩქარებულია. Მე ვერცერთი ფილმით ვერ მოვასწრებ იმის თქვენდამი დანახებას, რასაც აკეთებთ რა. Tamar, გამარჯობა, თუ შეგიძლია თუ გაქვს ინფორმაცია, რომ ამისა რას ნიშნავს ფხა. Თუნდაც ლაივში სულ ერთია. Ფხა. Ფხიანი ხალხ. Ფხა აღარა გვაქვს, აღარ გვაქვს ჩვენ ფხა ხალხო, ფხა. Მორჩა ფხა. Გათავდა. Რას უნდა ნიშნავდეს ფხა? Ფარი ხარ გეუბნება, თვითონ შეგიძლია თავი ფარო. აი
ხო, ძალიან ბევრი ბევრი გასხივოსნებული გამოჩნდა საქართველოში ვითომ რა. აი, ყველა გასხივოსნებული ძირითადად ერიდება ისეთ ხალხს, რომელიც არის ეკლესიური რა. აი, ჩემ პოზიციას გიხსნით ახლა. ყველა ერიდება ისეთ ხალხს, რომელიც არის ეკლესიური და პატრიარქზე ერთ ცუდს არ იტყვიან. არა, რატო უნდა თქვენ პრინციპში ცუდი? რატო უნდა ამხილონ? მაგათი საქმე არ არის. მაგრამ მე მინდა გითხრათ ერთი რამ რა. ყველაზე დიდ დღეს ვინც მსოფლიოში ვინმე არსებობს მტერი კაცობრიობის, აი იმ ადამიანს შევერკინე რა. თქვენ ამას გაიგებთ, ისტორია ამას აჩვენებს. ეხლა შეიძლება ვერა, შეიძლება ვერ ჩემს ცხოვრებაში ვერ მოვესრო ამას, მაგრამ ისტორია ამას აჩვენებს, რომ ყველაზე დიდ რქიან არსებას შევერკინე რა. და იცოდეთ რა, შეიძლება ამ ცხოვრებაში ვერა, მაგრამ ეს იმ ცხოვრებაშიც გაგრძელდება. თუ ამ ცხოვრებაში მე ეს რქიანი ადამიანი რქები ვერ მოვატეხე, ხო? იცოდეთ, როგორც წინა ცხოვრებაში მე ამას ვებრძოდი, ისე ამ ცხოვრებაში, ისე შემდეგ ცხოვრებაში გაგრძელდება ესე. იცოდეთ ეს თქვენ რა. და ყველაზე რთულ ომში ვარ, იცოდეთ, მე. იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი პირი ვამხილე. ყველაზე დიდი სისტემა ვამხილე. სოფლიოში თუ რამე არსებობს, პირველი პირი, რომელიც აი ამ სოფლიო მართველების ერთი დიდი სოკო არის, ამოსული სოკო, აი ამ სოკოს დავეჭიდე რა. და გინდ დაიჯერეთ, გინდა რა, აი ეს კაცი რო ამბობს, იმის არ გჯერათ. მე რო ვამბობ, სხვა რაღაცებს უკუდებს აბავთ, როგორც გინდა ისე რო ატრიალებთ, რა თქმა უნდა ეს თქვენი საკითხია რა. მე ჩემი პრობლემა ეს კი არ არის, თქვენი პრობლემა ის, რომ ადეკვატურად ვერ იგებთ იმას, რასაც მე ვსაუბრობ, რასაც სხვა საუბრობს. ვერ იგებთ. თქვენ აბსოლუტურ ქაოსის მდგომარეობაში ხართ, რომ გამობინდული გაქვთ ტვინი რაღაც რაღაცა სისულელეებით და ვერ ხედავთ ნათლად. როგორ შეიძლება რომ ნათლად დაინახოთ? თქვენ ხო წმინდანები არ ხართ? ხო, და თუ წმინდანები არ ხართ, ვერასდროს ვერ დაინახავთ ნათლად. და როცა წმინდანს ხედავთ, იცი რას უშვებით მას? როგორც ბერი გაბრიელი ილღაზას ჩათვლით, ჯერ გიჟად რაცხავს და მერე მისი ძვლებით ფულს გამოიმუშავებს. მის ძვლებს ამოთხრის მიწიდან, წიგნებს დაგიწერს მასზე, რომელიც საერთოდ არ უთქვია შეიძლება ამ ადამიანს და საერთოდ არ გაუჟღერებია თავის სიცოცხლეში, მაგრამ წიგნებს დაგიწერს მისი სახელით და მოყიდის და მისი ძვლების საფასურად შესაწირებს აიღებს. აი ამას აკეთებთ თქვენ, რომლებიც მართლა ხელსაწერს, მეც გამიკეთებია, მეც მიყიდია ბერი გაბრიელის წიგნი და მეც მივსულ ვარ სამთავროში და მეც შემიწირავს. თქვენ გონია მე არ ვიყავი ერთ დროს დაბინდული? ამიტომ გეტყვით რა, ამ ცხოვრებაში ის სატანები ირქმევენ უწმინდესებს და უნეტარესებს, რომლებიც თვითონ წმინდანებს გიჟებად რაცხავენ თავისივე სიცოცხლეში, მაგრამ სიცოცხლეშივე თვითონ ირქმევენ უწმინდესებს და უნეტარესებს. აი ეს არის დღეს ფაქტი და ეს ადამიანი, რომელიც აი ახლა საუბრობს იგივე სიტყვებს. მისოსო, ჩემი თანხები იქნება როგორმე დამიბრუნო. და არა ისო, ჩემ ქვეყანას რაღაც სიკეთე განვითარდეს. არა ინტერესებს მაგას სიკეთის განვითარება, მაგას აინტერესებს თავისი ფულები. ამოჭრილია კონტექსტიდან, მერე რა კონტექსტიდან ამოჭრილია? მაინც ხო თქვა, რაც თქვა სიტყვა არ არის? და ასრულებს. ვიღაცა იფიქრებს, რომ ნუნა ამბობს, იესო ქრისტეს სახელით არიყიდება მართლმადიდებლურ ტაძრებში ნებისმიერი რიტუალები? კი, ნონა, კი, ეგრია, მაგრამ რა?
არჩევნები არ არსებობს, კი, არ არსებობს. Ეს არის დიდი შოუ, დიდი შოუ, სადაც შენი ფეხით მიგიყვანენ და დაგცინებენ აქეთ და მაგრად გეკაიფებიან რა. Მოდი ვიკაიფოთ ჩვენც რა. Როგორც ეგენი გვეკაიფებიან, ჩვენც ვეკაიფოთ. Უბრალოდ ვაფშე დავიკიდოთ ყველაფერი. Ეს ვალებიც დავიკიდოთ, ეს სახლიც დავიკიდოთ. Წაგვართვან, მაგათი იყოს, შეიტენონ ტრაქში, თქვათ, ხო? უკაცრავად უკანაში. Ხო და შეიტენონ უკანალში, კონდეთ მაგათი იყოს ყველაფერი, მაგათი იყოს. დააჯდნენ ზეთ. Აი შენ რო ვეღარ გაგამწარებენ, იცი რას მოიფიქრებენ? Შენი შიშებით იკვებებიან ახლა ზუსტად იმით, რომ აგერ დაგიმონეს ბანკებმა, აგერ დაგიმონეს ილღაზებმა, წითელქუდიანებმა. Და იმის შიშით, რომ ვაი და ვაი აღდგომა არ დაიწყოსო და ვაი მეორედ მოსვლა არ დაიწყოსო, აქეთ მადლობებს გიხდიანო, ქართველებმა გადადეთ აღდგომა და მეორედ მოსვლაო და ყოჩახთო და ზოგიერთ კი არა და უამრავ ბრმას და გამოლევებულს ეს მაგარი რაღაც გონია და გონია, რომ მაგარი ეკლესია აქვს და თვითონ გადარჩენილია უკვე და არა ყოჩახი ბიჭია, რომ მეორედ მოსვლა გადადო. ხო და უფრო მეტს შესწირავს წითელქუდიანებს, უფრო მეტს გაიღებს წითელქუდიანებისთვის და საქმე იმაშია, რომ ჩვენ ვერ ვიხსნით ჩვენ თავებს. გითხრა ქრისტემ რა. გითხრა ქრისტემ, როგორც უნდა იხსნა თავი. დაიკიდე რა. არ მაქო, არც სახლი არ მაქო და არც კარი არ მაქო. კიდია მაგრათო რა. სადაც მივალ, იქ დავწვევი და იქ დავიძინებო. გარე დავეგდებიო და იქ დავიძინებო. ვიღაცა მიმიღებს სტუმრა და იქ დავიძინებო. არ მაინტერესებს ეს თქვენი სახლებიო რა. არც თქვენი მანქანები მაინტერესებსო, იმის გამო, რომ კეისარს კეისრისა მივართვაო და ღმერთს ღმერთისაო, აი კეისარს კეისრისა საერთოდ არ მივართმევო, იმიტომ რომ არაფერი არ გამაჩნიაო რა. ხო და თქვენ კიდე იყავით კეისრისები და აგერ შვილებით შესწირეთ საკეისროთი და ფულებით შესწირეთ კეისრისა და დაირქმება მერე ყველაფერს კისერი და ხან კესარია და ხან რა ვიცი, ხან სქესი შესწირეთ, ხან შვილები და ხანაც ფული და იქნებით ეგრე აღფრთოვანებული წითელქუდიანების მეთვალყურეობის ქვეშ და ისინი შეგიყვანენ მერე, მოგცემენ ბილეთს სასუფევლისთვის. ხო და ეს კაცი ვისაც ფული აინტერესებს და როგორც ვიცი, რომ თვითონ ორი ძმის ხარზე გამდიდრებულა და ეს ორი ძმა მოუკლავს, გავიდა, მომივიდა ყურამდე, ჩვენი მეზობლები ყოფილან ესენი. ეს ორი ძმა მოუკლავს და მაგათ ხარჯზე გამდიდრებულა და აგერ გიორგი ბრწყინვალედ შერაცხა ეკლესიამ და დავით აღმაშენებლად. ისეთი ბრწყინვალე დიპლომატია, რომ ჭკუაზე არ არის თურმე. გული მერევა ხალხო რა. რა სად, სადა ბანაობთ? ვიღაცა მერე ჩემზე იტყვის, რომ ეს გოგო გიჟავ. თქვენ ვიღა გამოდი? მე თუ გიჟი ვარ ხალხო? აი თქვენ ვიღა ხართ? თქვენ ვაფშე გიჟებიც კი არა, თქვენ ხართ ჭიაყელები მაშინ რა. ესე გამოდის. აი ჭიაყელები, რომ ვერც აზროვნებენ, სიგიჟის თავიც რო არა აქვთ რა. ირგვლივ ისეთი სიბნელია ჩემო თამარსული ფსკერი, მართლა სასწაულად უნდა მოხდეს ქრისტეს ჩარევა, თორემ არა საიდან არა საშველი და არც იქნება. ქრისტე ვერ ჩაერება, რამდენ ჭერთ ქინონა? ქრისტე ელოდება 154000 ანუ ქრისტედ გამხდარ ადამიანს, უკვე ქრისტეში გაერთიანებულ ადამიანს. 154000 ქრისტედ გადაქცეული ადამიანი თუ არ შეგროვდა დედამიწაზე, ქრისტე აქ საერთოდ ფეხს არ შემოადგავს. ხომ გეუბნებით, არ არსებობს ქრისტე აქ მოვიდეს მეორედ
Tu asomos da utrietasi, tavisnairi ar dahto am de damizazera. Arar sebops, halho, arar sebops e getirame. Aravis anarmova cristiac. Aravis gulistui sarmova cristiac. Tagibara cristem, gitra, și asul da visit cuara, tu ar și asul raunda șentan cristes, gama gebinet. Ar mă uita, ar o să cumari zi, ar mă uita de joar să-ți oa, ar o chide mă uita să chide joar să-ți oa. Ai razri, ar mă gas mit haritra. Erti cristiani ma ce ne tra. Ai da mi sa hele de erti, ce și martat cristian omen, cristes, schaurobit schaurobs. Erti ce gizle da mi sa helot. Vigați aici, uzmer, narimanio. Ra narimani, halko narimani, dar omi hude karze, ze Coca-Cola bide arke bigam oksa arigeb, ze Krista Coca-Cola bide arke bs arigeb, da, da puleps. Kargit ra halko ra. Kristis, Kristis nairet, vins tschorobs, ai dami sakel de erti adami animaiz, ra. Kali tu kaci sul ertia. Mitkare, Salosia, salosia are cu Criste, ra? Criste, arți salosob, da, arți ghișdebo, da, arți ghișiane, da, taus. Criste, sunt ai nimet, ki mit hard, vin mi arse, bob, sac de damit, aze. Ani ilgaza, citel cu diane, bi s-a și ruari jos, an rame secta și ruari arse, bob, des, Criste, sunt ai roi jos, umbral, tavisit, schorobit, schorobit, Criste, sunt ai net. Ruam heldes hals, mevici erti. În socialul xelepsia. Romelis hals am hals, ma gromis Christus nairet aram hals, is Ioan în aslis psemlis nairet am hals hals. Aba gamoi cent romelia. Mokletra halhora. Ar vici, cu nisa șoli, spinda nebichiara, cage bicuri ghișoli, ant cu enra. Rana e rețna ghișoli, ant cu enra ghina, cu enita ușoli, dar s-o am rat o una ghișoli, te-ti gama ghebine, tra. Ant spinda Gheorghim, ant Cristem, ant gmerti, rat o una movide, tu ant gama ghebine, vin rata im sahure, taba. Vin me mrame da im sahuret, vin me mersi si tu mainz gaiget, kvelani mainz bank epset enebita, citel kudian epset enebita. Ai mit harit, ra gamo vida akedan. Hvert me rat omunda gada gacinos tkoen. Erti magaliti mit harit, rom gmert ma moindobas tkoeni gada cena. Ai tkoeni tschaurebidan. Erti magaliti mit harit, ristus vim sahurept, rom gada gacinos tkoen gmert ma ra. Ai ra magalitze vimsahurept, ra saxielit vimsahurept, ra damsahurebit vimsahurept, rom, čven, gada sarčenat, movides, Kriste gmerti, meoret. Ai mithalt, tu metkuit, magrebi ikrebit, ra. Viz vin v bazaut Kristes, aba ai erti adamian da mi sahelt, vin me v bazaut Kristes. Vin me v bazaut Kristes. Me rome varda, amden slaparakob Kristes, me ver v bazaut Kristes, elementarulat, ai es sahli rom, sahlia, es macev zurgze rom, ai gaba remonto, iskuna, eskuna, es gapuchne ba izgau, rač, ra, ai, ubralo trahalhora. Samuzdatien, rodis iqo. Samuzdatienelebi iqven, me mgoni. Hipebis periodi rom tsamovida. Hipebis periodi rom tsamovida, khalkhi rom ai ჯგუფურად ცხოვრობდა და ფეხზე ეკიდა რა სახლი, რის სახლი რა, კოსტუმი რის, გალსტუკი. Ხალხო, აი მათ დაიწყეს პირველებმა ქრისტიან ჭეშმარიტად ქრისტიანული ცხოვრება, რომელიც მერე
Cadauri, nu narcotice, bicea, națiunile astea, narcotice, bamere, gagi, jauzi, da, hove, sunt hove și mat da itres mi baza cristianul scorobis, strumit scorat, meri narcotic, sorga e puce bine, scola peri. Magram, terestre obit, erti cristiani, da meni, macionet, romen mat, cristes mi baza da, cristes nierat scorobs, arar sebobs, sacartul și sair tot arar sebobs, egetivine. Armina, hausme, egetivine, sacartul și. Rom tavisi sahkari daegdos, tavisi dedmamishulebi daegdos, tavisi qvelaperi daegdos da sheertebuli iqos Khristes ra. Chemi tavits ar minakhavs mag mdgomareobashi. Minda, magram ver vaketeb. Rogor davagdo chemi shulebi da chemi kmari da tsavide Khristes nairat, vichoro mtebshi, rogorc tvkat tvitan Khriste tskhoroba. Khom Chom vreți să armă udgenele ichne, ma chom e greu de dame se va halchida. O, șuile bi miatova, kamari miatova, rakriste, kagijda. Isep tkweni bralia. Ara, tkweni bralia, ara, ce mi bralia, rom, virga da udge ichna vicira. Da, agri, lahabu beu struilu bralot, sul struilu bralot. E sari, ce mi YouTube gardi. Caus atas roa sozdati gaumțeri. Max exa sozdahuti video atvirtuli. Ai acaris ezegi uamravi video. Da playliste bits. Playliste bi aris schwades schwame gobregora. Transcendentuli. Uli psihologia, zogi uli cerza, zogi uli cerza, amas mișnolo barak. Tamaris Gioari, Enochis Cigni, Kartuli Anbani, Lazaris Agdgena, Sapatriarkos Mimart, Tupi Sulebis Shehoedra, Vibracionebi, Psihshirebi, Magal Psihshiriani, Psihshirebi, Religie da Astrologia, Mokleebi. Tamaris live-i, videoclipebi, animațiebi, traileri ce-mi filmis. Ești filmi, am văzut arău și-ar gicnebat. Hona, nu fi. Aba romans ca cu nanahi este ce mi filmi. Este ca la traileria. Ai spus mi romesc ca tu nanahi. Arceți, ha. Arceți, ha. Arceți, ha. Ești ce mi filmi nanahi. Și ai ghizlit YouTube ze nahot. Vii tot de dai să cuie. Ai ieșit David să bucure ce mi-ți auzi reclamă, să ai solar mai interesat, să ha vin răsit cu ista,
ras მომდებს რომ ამას ის აინტერესებს და იმას ის აინტერესებს. ბიჭო, კაცმა დედა გიტირა, დედა გიტ და მაინც ამართლებთ, რომ არა ეგრე არ უთქვავს და ეგრე არ უთქვავს და კონტექსტიდან ამოჭრილია. Ai am ce m-s la mas chorobă s-o am ochiul la context i-da, na. Asrul e p-s-ra sa ca m-o-s. Bavari is khela kvekana. Bavari is khela kvekana. Miliardel ma tu a interesept da martla gulis est ki o sa kartonos is. Rogor verunda aqvaos. Rogor verunda aqvaos, khalkho. Bavari is khela kvekana. Dava, jobie mi-u hedo, i se ucem s profesia, s ra, filme bi ga dau, go vidre, tkven zimas moica, ra. Ai, ehla magar film s kačenet, kada he bi ima krodis, orieta za romances. Ai, am dreșiva, te kačen, ra. Tkven tu arges, mi te sa uhmo arista. Ai, ase dreși vart ehla ჩვენ, ra? Ai monebi, monebi. Monebi. Dai nahes განსაკუთრებული და შეშურდაც და წაართვეს ყველაფერი, წაგლიჯეს რაც ჰქონდა ამ განსაკუთრებულ პირს რა. Მოდი აგიხსნით, თქვენ ყოველმას ვერ გაიგებთ რა არის მის უკანა ნაგულის ხმები. Ეს რა გამოხდა აქ? Მაგრამ ვერც მოირგეს, ანუ ვერ გაიგეს რა აქვს ამ ადამიანს. ვერ გა ვერაფერი ვერ გაუგეს, წაგლიჯეს, მაგრამ ვერ მოირგეს. Და ახალი უნარები შეიძინა ამ ადამიანმა. Ახალი უნარები. Და ამაზე საერთოდ გაგიჟდნენ. მონები. Ne მოკლედ ბედნიერები არიან ახლა რომ ერთი და იგივე გახადეს ესეც მონად რა. Დანებდა ეს ადამიანს ახლა. აი ამ მდგომარეობაში ვართ ახლა, ვნებდებით ჩვენ რა და ხდებით იგივენაირები, როგორც აი დანარჩენი მონები არიან და ერთი და იგივე ასრულებენ რაც ვთქვათ ზემოდან იმართებიან თუ ასე შეიძლება. Ai მითხარით რა, უბრალოდ მითხარით. Არ ვართ ესე მდგომარეობაში? Ai ესე მდგომარეობაში ვართ ჩვენ რა. Გამოკეტილები ვართ ჩარჩოებში და დაკლევებულები უკაცრავად ამ სიტყვისთვის არაუშავს. Საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს ეს სიტყვა იმასთან, რაც დღეს ხდება. ყველანი აი ესე მდგომარეობაში ვართ რა. სივრცეში გამოკეტილები, რომლებიც ვერ ვაგნებთ ვერაფერს რა. აი ესე უჭირავთ ჩვენი თავი და გვაქნევინებენ სადაც უნდა იქ.
Da, este uzulul de gomare obașivar, trogor se hla mea iamași, han vicinit, han debile bivit ucurebit. Ar varte gre. Varte gre. Da, ყველა თავისთვის რო გიждდება. ყველა თავისთვის რო გიждდება აბსოლუტურად. Ზოგი დებილდება, ზოგი, რა ვიცი, რა შვება. Ai scos de magari, am scos șișii. Șișebi maxode, șe nargax, o șișebi, o arau, mi armax șișebi. Ai sari tu targax, o darau. Da, mere xnis, ro? Shishe bi romelmat adamians ar sheuzle axsna ra aris, magra mains aqs shishe. Me meshinia adamianebiso, tskhovelebiso, sagnebiso. Da shen shenits meshinia eubneba ra. Da es tipi. Da chemits meshinia, chemi tavisets meshinia. Da motqdeba es tipi, tsava agar, agara intereseps ekhla es. Vso, shishe bi gaqsho. Da, ადამიანები, ნუ ვერ გიგებენ და არ უნდათ რომ გაგიგონ. Და მოხდება მე ეს ადამიანი აი ფსიქოთერაპიასთან, ვიღაცა ფსიქოლოგთან. Ნუ ეს თავისი შიშებია, თავისი შიშები, რისი ეს ჩინია ძირითადად ასახული ახლა. Რა ცუდია რომ ესე უნდა დაგიღეჭოთ ხალხო, აი როგორ როგორ შემოქმედისთვის რა ცუდია რომ ვერ იგებენ რა რასაკეთებ რა და რომ უნდა დაუღეჭო ადამიანს თავისთავად ხედავს შიშველს გაშიშვლების ეშინია ამ ადამიანს რა უძლო მდგომარეობაშია შიშველი როცა მადლობა ნონა